Telly Telia, როგორც ვახომ უკვე თქვა, მძიმე ამბების მოყოლა გვიწევს მოვლენების განვითარების შესაბამისად. ახლა კი გვიხარია, რომ წლის ბოლოს კარგი ამბავიც გვაქვს სათქმელის ფორმულას ახალი წელია. გამორჩეული მრავალფეროვანი მხიარულებით ახსავს ეს საღამოს კვირდება ტელეკომპანია ფორმულა. Მოუსმენთ, როგორც ზვიად ბოლქვაძესა და აფხაზეთის სახელმწიფო კაპელას, ეკა მამალაძესა და სოფონი ჟარაძეს იქნება მრავალი ანსამბლი და ბენდი. ასევე კვარტეტები და ცნობილი პოპ-მომღერლები. ღამის 10 საათიდან მოკალათით ტელევიზორთან ერთად შევხვდეთ ახალ წელს. მუსიკისა და მხიარულების დღესასწაული რა ელოდება ჩვენს ერთგულ მაყურებელს, უფრო კონკრეტულად ნანო ჩაკვეტაძე მოგვიყვება. 31 დეკემბერს ახალი წლის ღამეს ფორმულა მაყურებელს მრავალფეროვან და გრანდიოზულ საახალწლო კონცერტს პირდება. საახალწლო ღონისძიების ფარგლებში 5 საათის განმავლობაში 100-მდე საკონცერტო ნომერი შესრულდება. სხვადასხვა გემოვნების, შეხედულებებისა და მისწრაფებების ადამიანებისთვის. თუმცა წელს გადაწყდა, რომ მთავარი აქცენტი მაინც ქართულ ხმებზე, ქართულ მუსიკასა და შემსრულებლებზე გაკეთდეს. ლამაზი სიმღერები, ახალი ვერსიები, ძალიან ნათელი სახეები და დიდი სიამოვნება გელით ფორმულას მაყურებელს. გილოცავთ წინასწარ ახალ წელს, ჯანმრთელობას პირველ რიგში გისურვებთ და ერთად გვეცხოვროს ბედნიერ, გამთლიანებულ, გაბწყინებულ საქართველოში. ამ კონცერტზე პირველ რიგში რაც უნდა გაჟღერდეს, ეს არის კეთილი სიმღერები, კი, რომელსაც მოაქვს თქო, რომელსაც მაქვს ძალიან დიდი სიყვარული, რომელიც ჩვენ ძალიან მოგვენატრა, ერთმანეთის მოფერება. და ზუსტად ასეთ სიმღერას ვიმღერებთ მე და მარიამი. საქართველოს და ფორმულას, რა თქმა უნდა, უნდა მივულოცო, მინდა მივულოცო ეს ახალი წელი, მაგრამ უფრო მეტად ვუსურვო მშვიდობიან საქართველოში ცხოვრება, მუშაობა და ყველაფერი სიკეთის კეთება, იმიტომ რომ თქვენ ეს შეგიძლიათ, ფორმულას ეს ძალიან კარგად ხელეწიფება და მე დარწმუნებული ვარ, რომ მშვიდობიან გარემოში ყველაფერს უფრო კარგად გააკეთებთ. ჩვენი საახალწლო კონცერტი შედგება ქართული რეპერტუარისგან და რა თქმა უნდა, ეს არის განუყოფელი ნაწილი ქართული სუფრის. საერთოდ მე მგონი, რომ ძალიან გემოვნებიანი, ძალიან კარგი, ძალიან თბილი და ბევრი მოულოდნელობებით სავსე იქნება ეს საახალწლო კონცერტი. იქნება 3 სხვადასხვა სცენა 3 სხვადასხვა ლოკაციაზე. მრავალფეროვანი რეპერტუარი და შემსრულებლების სია. ფორმულას სტუმრებმა მაყურებელს დამდეგი ახალი წელი მიულოცეს. ძველი სიმღერების თანამედროვე ვარიანტებს ვღერით და ახალგაზრდებს ძალიან მოწონთ და თუ კი ახალგაზრდებს რაღაც მოწონთ, ეს ნიშნავს, რომ ყველაფერი მაგრათ არის. გილოცავთ ახალ წელს, სიკეთეს, ბედნიერებას და სიხარულს. გილოცავთ ახალ წელს 20-22 ღმერთ მაქნას და 22-20-ც მე მომელოცეს და ისე თქვენ ყოფილიყავი ტელეეკრანებთან და ღმერთმა ბარაქა, სულჯანმრთელობა, ბედნიერება, სიყვარული, ყველაფერი კარგი მოხდეს, რა თქმა უნდა, შეიძლება. მე მგონი ყველაზე სწორი ნათქვამი იქნება, რომ ელის ჯადოსნური ღამე ისეთივე როგორიც არის ახალი წელი. ულოცავ ყველას, ულოცავ ფორმულას მაყურებელს, ულოცავ სრულიად მოსახლეობას საქართველოსი და უსურვებ ყველას ბედნიერებას, ჯანმრთელობას და რა თქმა უნდა, მინდა რომ უსურვო ყველას ისეთი მაგარი წელი, როგორიც აქამდე არავის არ ქონია. მძიმე და დატვირთული წლის დასასრულს ფორმულა მაყურებელს მრავალფეროვან და გრანდიოზულ კონცერტს პირდება განტვირთვისა და სიამოვნებისთვის, რომელიც 5 საათის განმავლობაში გაგრძელდება.